ვიდეო შეხლა სტაბულ გაიშთა თავოშობ ჩემ მეგობართა რეცაც აი სანა სტაბულ აუხო ის შევიჭალა რომ სტარს და თავოშობ ჩემ მეგობართა რეცაც გაუჯო მეგობრებო და ვიდეოს დასაწყისში გეუბნებით და ლაიქეთ ვიდეო გააქტიურე გარეთლა კიდე გამოიწერეთ ჩვენი არხი რომ მოიწერთ კიდე გააქტიურე გარეთლა კი ყველა სახელებს მეგობრებო Corona gua, corona, corona, corona time. Corona, corona, coco, corona. Online it's more than me, debiloba. Online more than me. Ara. Media mau kept up health. Da. Mau get on about this video. Da da like it with the webs. Ho. Sabah sat da. Amo, dia bo, te pas pas. Sushenu el monsen, debiloba. აი ახლა იმაზე ვაკ. ლეგებს ებიდუათ მოკლედ. ბოდი შეთი. ხო და ჩვენთან ერთად იმყოფება კიდევ ნიკა. გამარჯობა. მეგობრებო, საბარო დადებს მაგის მერე ჩვენთან დაიდება ვიდეო. სია. ხო და მალე დაიდება აბსოლუტური ახლა გადავწყვიტე ფოთოლზე გროვება. ხო მე მე ვაგროვებ უკვე აბარ ვერ მოწვიდა თავის დროს აუ პედიშის უფრობებს აკრებს რა თქვი აღონდ მეგობრებო აბარ ახლა მოწვიდა მე აღონდ მეგობრებო ბრაულ პასი არ გვექნება ჩვეულებრივი ყუთები გვექნება აუ ბრაულ პასი ხო რას ამბო ირა ახალი ყუთებია ანუ ჩვეულებრივი თაიერებს რო გადავარ ეე ეხა ხო გამოდის ე ახალი ბრაულ პასი ხო და მან შევაგროვოთ ერთად ყურები. ყურები რა გადაგვიდა? ყუთები. ხო და ბადაჩ მე გვექნება ბოქსოფელი. მეც და რა ქვია მას კიდე აბეკაუძე შევაგროვებ. აბეკაუძე გავხსნით და იბეკაუძე გავხსნით. ჩემი გობრები საქართველოს. ხო და ეს მეგობრებო ეს ჩემი გობრის აკაუნტია მაჩუკა, იმიტომ ჩემი აკაუნტი დამეკარგა. ჩემი აკაუნტია მეგობრებო და აწერია მქვია ანდრია და აწერია ანდრია 123m ისე საბაც მაწერია სხვა აკაუნტი მინი აკაუნტზე მაგრამ ეგ არ უნდა კაი ბრაულერები მიყავს იქაც რა ბრაულერები მიყავს ეგარიც ამის მერე გადავალ და ნახა აი მაშინ ეგეც მეჩუქებალე კაი ვავა ტარა ყოფილა მე გავჩერდე თუ არა? სულძი ვოკალი მეგობრებო. აუ ტარა სუპერ ჩააგდებს. ბოხსერი ტარა. დაგვერხა. გოლი არის მეგობრებო, როგორ წედაქ? აი, რა არის ეს რაღაცა? ნუ თათმეც ერთ წელს. არ დაგავიწყათ მეგობრებო არხის გამოწერა ვიდეოს და ლაიქება და სანიშნავს ლაპარაკო. ჯერ საბას არხი უნდა გამოიწეროთ რომ მე ჩემი არხი გამოიწერო. ხო, თორე ისე ვერ გად დავხალ დიკას არხზე. ხო. რეგი მეგობრებო არის 1-0 ისინი იგებენ. ოს! გამოიხდო. არამ გადაუწოდა ანდრიას, ანდრიას აქვს ცდილობს რომ აიტანოს გოლი. ხო და ეს დიკა ჩვენი ფსაჯია. უხსნის სურჯი. გრძელება ჩვენი მატჩი. მე ეს ფსაჯი კი არა, მე ვარ რა ქვია, კომენდატორი. რა кайის გაუკეთე. ჩავდივა. 1-1 გათანაბრა ანდრიას ჯგუფმა. საბას გუბა, იმიტომ რომ მე დავდივარ ფეხბურთზე. ხო, საბას გუბა, შემეშალა, მე მაპატიეთ. ტარას გუბა, სუპერშა თვით ტარამ, ის ყველა და ყველა მოკლა თითქმის საბას გარდა. გრძელდება ჩვენი მატჩი. 1-1 ამ მინდა შეგახსენოთ და ტაიმ და რჩება სულ რაღაც 24 წამი. ანდია, ჩქარა, ჩქარა. ანდრიამ ანულოლამ ჩავაგიეს მეგობრებო ანულოლამ აი წაიღო ბურთი სუპერ დისტროლა ტარამ
აუღო, მაგარი ბურთი აუღო, არამ დროზე აევნება სადა. გიტონი, გაიტანეო. გიტონი, მამაც გაიტანა გოლი, ანუ ანდრია. ორივე გოლი შეაგდო გონი ანდრიამ. კი, გავიდეთ ახლა მეგობრებო. მეგობრებო, ეს დღეს ცოტა ხიანი ვიდეო გვექნება და ერთი ხელით ვითამაშოთ და მე ისე თან გადავიდებ. ხო, დიკას ეკა დინამო კი აი. არა. შუჭი არა. ნახე. ვიჩი ხუთიანია ბიჭო დიკას თანაშად უნდა გადახედა. ვაო, ტიკი ქართველია. რა გააკეთა? ვაი მე ქართველა აცილა ბურთი. ქართველო. ვაო, ვაო, ვაი მე. საბას გუნჩი არიან ბაზ კოლტი, ლოლა და ბაზი. კოლტი მე ვარ. იმათ გუნჩი არიან ტიკი, კარლი და ტარ. არა, კი არა, ბოდი. არა, ბო. ბო, ბო. არა, იქიდან ერთი არის ქართველი. ნაუჯირა. იქიდან ერთი არის ქართველი. ნუ აქიდან ორი. ესე იგი, შეტევა მათია. 1-0-ია იგებს საბას გუნდი, ქართველის გუნდი აგებს. მაგრამ ესენიც ქართველის გუნდია უფრო სწორად, ბოდიშით მე მომპატიეთ. ოხ, ჩემი кайსა, ყველაფერი დიდი. ყველაზე ცუდი მომენტი, რაც კი შეიძლებოდა რომ მომხდარიყო. ლიდერი გაწერიგე მე მათ. გაიგძელება თამაში კარლმა გაიტანა. კარმა გოი გაიტანა, ვისყავს კარლი ამისა. დო, დო. გოი კარლი. кай, кай. кай, გრძელდება ჩვენი მარჩი აქ ჩემი ძაღლი ახა. ნევრებს გვიშლის. ბუჩუ ადი ყავში. არ შეიძლება მეგობრებო ადი უზურდელია. მომდა კომენტატორი. მეგობრებო დიახ კომენტატორი დაბრუნდა. აუ ავტო გაუსპავი აქ. აი საბამ ანუ ლიდერმა გაუსპამა ქართველ ტიქს. ავტო ქართველ ტიქს ავტო ემი. და ვერ მოკალი. მაგის გამო ვერ მოკლა, იმიტომ ნუბა. ვახ, ვახ, ვახ. ვახ, მაგარი ბურთი გადარჩა, ანდრიამ ლოლამ ანუ გადაარჩინა. წამოიღო ბურთი. ბაზი ძალიან. მაგარი, მაგარი გაჩენდი გარჩენ. ო, არა იყო. არა გოლია. არა უშავს სამწუხაროდ ბოლო ხელი წავაგეთ. არა უშავს მეგობრებო. დღესაც სულეს იყავთ მოგეწონა ვიდეო. ოდა ლაიქით გამოიწერეთ ჩემი არქიდან გააქტიურ ძალის ღილა კი გემში დომებით მომავალში და დეფი